საღამომშვიდობის ეთერში ნიუსვესი დღის მთავარ ამბებს ჩემს კოლეგებთან ერთად დედიკა კალატოზი წარმოგიდგენთ. ზედიზედ მომხდარი შეიარაღებული თავდასხმების, სპეცოპერაციები, დაკავებულთა ოჯახის წევრების განცხადებები ჩადებულ იარაღზე და ხელისუფლების მოთხოვნაზე, რომ დაკავებულ ახალგაზრდებს საარჩევნოდ ქვეყანა დაეტოვებინათ. რა ხდება ქვეყანაში, რომელიც ხელისუფლების მტკიცებით უსაფრთხო ქვეყნების რეიტინგში მესამე ადგილზეა. ბოლო დღეების კრიმინალური ქრონიკა ნახეთ სოფო ნამორაძის სიუჟეტში. თბილისის ერთ-ერთი ცენტრალური და პრესტიჟული უბანი ბოლო პერიოდში სისხლიანი ანგარიშწორების ეპიცენტრადაა აქცეული. ვაკეში კიდევ ერთი მკვლელობა გუშინ მოხდა. ყიფშიძის ქუჩაზე პროფილაქტიკის ხელოსანს მამაკაცმა ცეცხლი გაუხსნა მას შემდეგ, რაც მან უთხრა, რომ რიგი უნდა დაეკავებინა. რამდენიმე გასროლა მამაკაცმა კალაშნიკოვის სისტემის ავტომატიდან მოახდინა და გაიქცა. დაჭრილი ხელოსანი საავადმყოფოში გადაყვანის შემდეგ გარდაიცვალა. შემოიღონეს პაციენტი ცეცხლსრული ჭრილობით გულმკერდის არეში. გამავალი იყო მარჯვენა მხრიდან ჭრილობა, გამჭოლი ჭრილობა იყო, აყვანილი იქნა საოპერაციოში და პაციენტი გარდაიცვალა. რეანიმაციული ღონისძიებების მიუხედავად პაციენტი გარდაიცვალა საოპერაციაში. სროლის ხმა ისმოდა გუშინ გვიან ღამით ბაგებში. ცეცხლსასროლი იარაღიდან ახალგაზრდა მამაკაცი დაჭრეს. მას ჭრილობა ფეხში აქვს მიყენებული. სასწრაფო დახმარების ბრიგადა მამაკაცი რესპუბლიკურ საავადმყოფოში გადაიყვანა, სადაც სასწრაფო ოპერაცია ჩაუტარდა. მედიკოსების თქმით, მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. რა გახდა ინციდენტის მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. მომხდარზე გამოძიება ჯანმრთელობის განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანების მუხლით დაიწყო. სასამართლომ გამოიტანა გადაწყვეტილება იარაღის უკანონო ტარებისათვის დაკავებულების გიორგი ფეიქრიშვილსა და ნოდარ ნიშნიანიძის საქმეზეც. თბილისის საქალაქო სასამართლომ მათ წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. გიორგი ფეიქრიშვილისა და ნოდარ ნიშნიანიძის დაკავებას ოჯახის წევრები ვიცე-პრემიერის კახი კალაძის პირად ინტერესებს უკავშირებენ. ფეიქრიშვილის მეუღლე კონკრეტულ სატელეფონო საუბრებზეც მიუთითებს, სათა ჩინჩალაძის თქმით, მის მეუღლეს ქვეყნის დატოვების მოთხოვნით არაერთხელ მიმართეს. 100%-ით ვარ დარწმუნებული, რომ ეს ყველაფერი არის კახი კალაძის დავალებით. რატომ? იმიტომ რომ კახი კალაძე ჩვენთან მუდმივად აგზავნიდა თავის მეგობრებს, ახლობლებს, ურეკავდნენ, გუშინაც კი დაურეკეს გოგას და გუშინ აი მე მოусმინე, ხა არ ვიცი ამდენ მე თქვა, მაგრამ უკვე მართლა იყო, რომ გოგას ლაპარაკს მე უსმენდი, პირადად მე რომ გოგას ლაპარაკს არ გასუსმენდი. აი გეტყვით, ხა რას უსმენდი? 12 საათამდე ნუ ვიღაცა ეუბნებოდა, რომ ვისაც ელაპარაკებდა 12 საათად დატოვა ქალაქი ქვეყანაო და გოგა ეუბნება, როგორ უნდა დავტოვო 12 საათამდეო? ეხა აუხსენიო მაგასო კარგად, რომ მე ვერ დავტოვებ 12 საათამდეო. ანუ კალაძეს ვერ დავტოვებ მეო რა და რა უნდაო ჩემგან, რას უშავებ? მე ხო უთხარი რომ სახლიდან არ გავალო საერთოდო. ვიცე-პრემიერ კახი კალაძესთან აკავშირებენ გახშირებულ კრიმინალს პოლიტიკოსებიც. ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა ნიკა მელიამ კახი კალაძის გვარი დაასახელა და აღნიშნა, რომ ქუჩის გარჩევები მისი მფარველობით ხდება. დღესვე ნიკა მელიამ შინაგან საქმეთა მინისტრი უმოქმედობის გამო გააკრიტიკა. ქვეყანაში და განსაკუთრებით თბილისის ყველა უბანში შეიარაღებული პირები თავისუფლად გადაადგილდებიან და ეს არის შედეგი უკანასკნელი უპასუხისმგებლო პოლიტიკის ხელისუფლების, რამაც სამწუხაროდ მივიყვანა იქამდე, რომ შუაგულ თბილისში ყოველდღიურ რეჟიმში ახალგაზრდა კლავს ახალგაზრდას. სად არის შინაგან საქმეთა მინისტრი? საერთოდ შტაბ-ეჭრებას მაინც უტოვებს ეს ადამიანი, რომ რაიმის მომგვარებელია და ძალიან სამწუხაროა, რომ ბატონი კალაძე არის ის ადამიანი, რომელსაც აქვს წინა საარჩევნოდ ქუჩა ჩაბარებული და მას ეს მართვის სადავები ხელი და გაექცა და ახოცინებს ახალგაზრდებს შუაგულ თბილისში. აგვისტოს თვის განმავლობაში არაერთი კრიმინალური შემთხვევა, მათ შორის მკვლელობა მოხდა. უახლესი ოფიციალური სტატისტიკა შინაგან საქმეთა სამინისტროს გვერდზე ჯერ არ გამოქვეყნებულა. ხმაური და აქციის ფონზე მიმდინარე პროცესი რუსთავის საქალაქო სასამართლოში გიორგი ფეიქრიშვილის დაკავებით დასრულდა. იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარების ბრალდებით დაკავებული ფეიქრიშვილის ოჯახი სასამართლოს გადაწყვეტილებას აპროტესტებს და განვითარებულ ამბებს წინა საარჩევნო პროცესებს უკავშირებს. გიორგი ფეიქრიშვილსა და ნოდარ ნიშნიანიძეს თბილისის საქალაქო სასამართლომ აღკვეთ ღონისძიებად პატიმრობა შეუფარდა. საქალაქო სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას დაცვის მხარე ზემდგომ ინსტანციაში ასაჩივრებს. მოსამართლის თქმით, სასამართლომ ის ფაქტი გაითვალისწინა, რომ ნოდარ ნიშნიანიძე 2014 წლის 14 იანვარს გერმანიის ქალაქ დუსელდორფშია დასამართლები, თუმცა აღნიშნულ ფაქტს დაკავებულის მეუღლე და ადვოკატი უარყოფენ. სასამართლობა დადასტურებულია, დადგენილია, რასაც ბრალდება, რასაც დაიყო.
ნასამართლობის ცნობით, რომელიც არის ოფიციალური დოკუმენტი, თუმცა რაც შეეხება თვითონ განაჩენს, ვინაიდან უცხო ქვეყნიდან არის მოპოვებული, ამ ეტაპისთვის არ გვაქვს შესაბამისი სამართლებრივი პროცედურები სჭირდება, რაც კანონით არის გათვალისწინებული და თუ ნამდვილად არის ნასამართლები, აუცილებლად მოიპოვებს ბრალდების მხარე აღნიშნულ განაჩენს. როგორც ჩემი დაცვის ქვეშ ყოფნა განაცხადა, არის სრულიად გაუგებარი. ჩვენ უახლოეს დღეებში წავადგენთ პასპორტს და ამონაწილეს საზღვრის კედელზე და კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ პროკურატურა და ბრალდების მხარე ცდილობდა სასამართლოს შესწომაში შეყვანას. უკაბარში ვიჯექით და ჩემთანაც იყო და რა დუსელდორფი ან წინა დაჭერაზე რომ გაამართლეს, მაშინ პროკურორმა რატო არ მოიყვანა ეს ყველაფერი? თუ ან 2014 წელს გადაახტა, შარშან დაიჭირეს, ხო? ეს არის სრულიად რაღაცა მათი შეცდომა და ვერ მოიგონა ეხა უსმა და მოვიძიებ და ეხა მართლა როდემდე უნდა ვხეჭოთ ეს რაღაც ტყუილები რა? ნოდარ ნიშნიანიძემ სასამართლო პროცესზე სამართალდამცავები მის მიმართ არაადამიანურ მოპყრობასა და ზეწოლაში დაადანაშაულა. მისი განცხადებით, იარაღი ჩაუდეს და შემდგომ სამმართველოში ამ იარაღზე ხელი იძულებით მოაკიდებინეს, რათა მისი თითის ანაბეჭდები გადაეტანათ. მიყვანის სამმართველოში 5-6 საათის განმავლობაში ვითხოვდი, რომ ადვოკატი მანახეთ თქვა, მეუბნებოდნენ, რომ ისე დნმ-ის ნიმუშები მოგცეო შენო რა. მეთქი მე დნმ-ის ნიმუშს ვერ მოგცემ თქვენ. არა, ჩვენ იძულების წესით ამიღებთ შენო დნმ-ის ნიმუშს მაინცო რა. სხვა გზა არ გაქვს რა. მაგრამ შენ მე დაგიწერეო რომ ანუ ძალით ან ვიჩიო რა. გიორგი შეეცადა მიმოას, ახლა პოლიციას ულოდები და მე შემინია არ მომკლას, ამას სასამართლო ვერ გაიზიარებს. მოსამართლე რევაზ ნადარაიამ გიორგი ფეიქრიშვილის წინასწარ პატიმრობაში დატოვა. მისი თქმით, არსებული მოცემულობით ფაქტი იყო, რომ ფეიქრიშვილის სახლში იარაღი და ნარკოტიკული საშუალებები აღმოაჩინეს, რაც აღკვეთ ღონისძიებად პატიმრობის ჩაფარდებისთვის საკმარისი გარემოებაა. ნუ არ ვიცი, სხვა რა უნდა ვთქვა მე, არ ვიცი. იცით რა, მე მაინც მეგონა რომ გამოუშვებდნენ, იმიტომ რომ ნამდვილად ამდენი მოწმეები ვართ აქ, რომ ჩვენი თვალით გვაქვს დანახული ეს ყველაფერი და არავინ არაფერი არ გუკითხა საერთოდ. რა მოლოდინიც იყო ის არის რა. კარგით ათბირი შედგა, დიდხანს ფიქრობდა. დაკავებულთა ოჯახის წევრები აცხადებენ, რომ ისინი ყველა შესაძლო გზას მიმართავენ ბრალდებულთა უდანაშაულობის დასამტკიცებლად. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ოპერატიული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვის ბრალდებით 1993 წელს დაბადებული წარსულში ნასამართლები პირი მარნეულში დააკავეს. სამართალდამცველებმა ბრალდებულის პირადი და საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას 33 შეკვრად დაფასებული ნარკოტიკული საშუალება ამოიღეს, რომელიც ექსპერტიზის დასკვნით 9 გრამ ჰეროინს შეიცავს. დაკავებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს გამოძიება განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს. შეძახილები და სიტყვიერი დაპირისპირებები ნაციონალური მოძრაობის სიის მეორე ნომრის სანდრა რულოვსის მოსახლეობასთან შეხვედრის დროს. ინციდენტი ამჯერად სოფელ ჯიხაშკარში მოხდა, თუმცა შეხვედრის დროს არეულობის მოსაწყობად მოსულები ისევ იმად გააქციეს, ვისთან დაპირისპირებასაც ცდილობდნენ. თემის დეტალები ნახეთ სიუჟეტში. ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ახალგაზრდების ერთმა ჯგუფმა სოფელ ჯიხაშკარში მოსახლეობასთან სანდრა რულოვსის შეხვედრის ჩაშლას სცადა, გუშინ გავრცელდა. გავრცელდა ასევე ვიდეო კადრებით, საიდანაც ჩანს, რომ ახალგაზრდები სანდრა რულოვს ორგანოებით მოვაჭრეს უწოდებდნენ, რამაც გაღიზიანება ადგილობრივ მოსახლეობაშიც გამოიწვია. კადრებში, რომლებიც აფხაზეთის ხმას ტელეკომპანია ოდიშიდან მიაწოდეს, კარგად ჩანს, როგორ შეუქმნეს კორიდორი თავდასხმელებს ერთ-ერთი პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებმა, რათა ისინი ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან ანგარიშწორების მსხვერპლი არ გამხდარიყვნენ. მას შემდეგ, რაც მომხდურებმა მოსახლეობის მხრიდან აგრესიის საფრთხე რეალურად მიიჩნიეს, მათ შეხვედრის ადგილი თავიანთი მანქანებით სასწრაფოდ დატოვეს, ხოლო სანდრა რულოვსთან შეხვედრა ამ ინციდენტის მიუხედავად ისევ გაგრძელდა. საქართველოსთვის უვიზო მიმოსვლის მინიჭებისთვის ბოლო ეტაპი რჩება. საკითხს პლენარულ სტომაზე 2-დან 6 ოქტომბრამდე გაიტანენ. ქვეყანამ უკვე მიიღო ლიბეს კომიტეტის მხარდაჭერა. ვიზა ლიბერალიზაციის საკითხზე ევროპარლამენტის სამოქალაქო თავისუფლებათა მართლმსაჯულებისა და შინაგან საქმეთა კომიტეტმა ხმათა უმრავლესობით მანდატი მისცა მომხსენებელ საქართველოს შესახებ, რათა დაიწყოს სამმხრივი მოლაპარაკება პროცედურის დასასრულებლად.
very strong message today. საქართველოს მხარდაჭერით ევროპარლამენტმა უკვე დააფიქსირა ძლიერი გზავნილი. მომდევნო ნაბიჯი უკვე საბჭოს გადაწყვეტილებებზეა დამოკიდებული. ჩვენ ახლა დროულად უნდა დავიწყოთ მოლაპარაკებები, რომ პროცესი რაც შეიძლება უმოკლეს ვადაში დასრულდეს. ჩემი როგორც მომხსენებლის პოზიცია უცვლელია, როცა კრიტერიუმები დაკმაყოფილებულია, პროცესი არც უნდა შეფერხდეს. ოკუპირებულ აფხაზეთში მდინარე გუმისთაზე ახალი ხიდი აშენდება. ამის შესახებ ინფორმაციას აფხაზური მედია ავრცელებს. სამუშაოებში მონაწილეობას რუს სპეციალისტებთან ერთად აფხაზი მშენებლებიც მიიღებენ. პროექტი 24 მილიონი რუბლით არის შეფასებული. ხიდი გუმისთაზე იმ 4 მილიარდი რუბლის საინვესტიციო გეგმის ნაწილია, რომელიც გასულ თვეში პრეზიდენტ პუტინის მრჩეველმა დე-ფაქტო აფხაზეთში პირადად ჩამოიტანა. 24 წლის შემდეგ ოკუპირებულ აფხაზეთში მდინარე გუმისთაზე ახალი ხიდი აშენდება. პროექტი დე-ფაქტო მთავრობას ერთ-ერთმა რუსულმა კომპანიამ შესთავაზა. ხიდის არქიტექტურასა და მიმდებარე ტერიტორიაზე გზების მშენებლობაში მონაწილეობას აფხაზის სპეციალისტებიც მიიღებენ. ინფორმაციას ამის შესახებ აფხაზური მედია ავრცელებს. პროექტის ღირებულება 24 მილიონი რუბლია, რომელსაც სოხუმი რუსეთისგან მიიღებს. ასეთი პროექტების განსახორციელებლად მიმდინარე წლის ზაფხულში ოკუპირებულ აფხაზეთში პრეზიდენტ პუტინის მრჩეველი სტუმრობდა, რომელმაც მეგობრული რჩევები და 4 მილიარდი რუბლი ჩამოიტანა. 1993 წლის 16 მარტს მდინარე გუმისთასთან ქართულ ბატალიონებს რუსულმა ავიაციამ ცეცხლი გაუხსნა. ქართული პოზიციების 8 კილომეტრიან ხაზზე აფხაზის სეპარატისტებისა და რუსი სამხედროების ერთდროული იერიში დაიწყო. მთავარი შეტაკებები სწორედ მდინარე გუმისთასთან მოხდა. მსხვერპლი დიდი იყო. ქართველმა ჯარისკაცებმა იერიში მოიგერიეს, თუმცა ბრძოლა ამით არ დამთავრებულა. სოხუმთან დამაკავშირებელი ხიდი გუმისთასთან ქართველ და აფხაზურ შენაერთებს ყოფდა. მთავარი სამიზნეც სწორედ ეს ხიდი იყო. ომის შემდეგ ამ ხიდის მხოლოდ რეკონსტრუქცია მოხდა. რუსული ინვესტიციის ახალი გეგმის წყალობით კი გუმისთაზე სრულიად ახალი ხიდი აშენდება. კომპანია მეტროსიტის კონტრაქტორი კომპანიის შპს ნინოს 50-მდე თანამშრომლებმა საპროტესტო აქცია გამართა. როგორც აქციის მონაწილეები აცხადებენ, კომპანია მეტროსიტის მუშებს, რომლებიც 5 ვარსკვლავიან სასტუმრო ეიფორიას აგებენ, 2 წლის განმავლობაში საკვებით უზრუნველყოფდა. თუმცა 31 აგვისტოს მეტროსიტიმ საკვების უხარისხობის გამო შპს ნინოსთან ხელშეკრულება გააუქმა, ხოლო არსებული 460,000 ლარის დავალიანება არ დაუფარა. შპს ნინოს თანამშრომლები ითხოვენ დაუყოვნებლივ მოხდეს დავალიანების ანაზღაურება, რომელიც ხელშეკრულებით იყო გათვალისწინებული, თანამშრომლებს დაერიცხოთ ხელფასები, ხოლო კომპანიას გადაერიცხოს კონტრაქტორებზე მისაცემი თანხა. აქციის მონაწილეები სამართლებრივი დავის დაწყებასაც გეგმავენ. კომპანია მეტროსიტიში კი აცხადებენ, რომ მუშებმა საკვების უხარისხობის გამო აქცია გამართეს, ამიტომ იძულებული გახდნენ ხელშეკრულება შეეწყვიტათ. ამასთან აღიარებენ დავალიანებას, თუმცა არა აკონკრეტებენ როდის დაქარავენ. თუ საჭმელი ცუდი იყო 2 წელი, რატო ჭამდნენ საჭმელს? რატო აჭმევდნენ იმ მუშებს? თუ ცუდი საჭმელი იყო, რატო აჭმევდნენ მუშებს? რა მუშებს წამლავდნენ? ამ კომპანიას ყავს თავისი თანამშრომლები, რომლებთანაც აქვს დავალიანება, სახელმწიფო დავალიანება. თხოვეთ, რომ პირველად გაგვესტუმრებინა სახელმწიფო დავალიანება და ჯერ კიდევ პარასკევიდან დღემდე ველოდებით კომპანიის დირექტორის მოსვლას და გადარიცხვის დოკუმენტზე ხელის მოწერა. ხშირად ხდება, რომ ადგილობრივი დასაქმებულების უფლებები ირღვევა. ეს იქნება ხელშეკრულება, ეს იქნება არანორმალური სამუშაო საათები, არადამიანური პირობები, ესე იგი შეუსაბამო კვება და ეს დაუსრულებლად გრძელდება და მე ვფიქრობ, რომ აქ საკანონმდებლო ხარვეზებია. ჩვენ ქვეყანას ხელისუფლებას არ აქვს შექმნილი ბაზა, რომ ეს ვერ გადადო. ნახევარი საათის განმავლობაში გადაკეტილი იყო რუსთავში მესხიშვილის ქუჩა. ადგილობრივებმა აღნიშნულ ტერიტორიაზე არსებული ღამის ბარის დახურვა მოითხოვეს. მათი თქმით, ახალგაზრდა ბიჭი ბართან გასულ ღამესაც დაჭრეს. მოსახლეობასთან მოლაპარაკების შემდეგ მდგომარეობის განმუხტვა საპატრულო პოლიციამ შეძლო და გზა გახსნა, რაც შეეხება ბარის მეპატრონეს, ის მედიასთან კონტაქტზე არ გამოდის. ღამის 4 საათამდე, 5 საათამდე მაღალი მუსიკა. როგორ შეიძლება ეს? პატარა ბავშვები ითქვას, მოსვენება გვინდა, დასვენება გვინდა. რამდენი ხანია გადმოვდივარ? სანამ არ ვეტყვი რომ გააჩუმეთ მუსიკა ცოტა ხანი, 2 დღე მერე საერთოდ აღარ არის რეაგირება. 4 წლის განმავლობაში ესე იგი ნერვები აღარა გვაქვს. ბავშვებს ვერ ვაძინებთ. ხმაურია საერთოდ. გუშინ ბორჯომში მოსულმა ძლიერმა წვიმამ და სეტყვამ ცენტრალური ისტორიული პარკი დააზარალა. სტიქიის შედეგად დაზიანდა ატრაქციონები, კაფე, ბარები და სავაჭრო ჯიხურები. დამსვენებლების ევაკუაცია პარკის ტერიტორიიდან დროულად მოხერხდა. შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია. წვიმას მოყვა სეტყვა, საშინელი სეტყვა.
ესე იგი ეს ხალხი არეული გარეული 4000 კაცი იყო პარკში დაახლოებით. სტიქიასთან უძლურები ვართ საერთოდ ადამიანები, მაგრამ ახლა ბავშვი რო ტირის, ხალი რო ტირის და წივის და კივის ახლა რა გაგაჩერებს ადამიანს. მე ეს მთელი ბავშვები აუკეთეთ ამას, ესე იგი ადგილებზე ხეების ქვეშ იყვენ, იქ იყვენ. დინარე გადმოვარდა პლატოდან. ეს გზა იყო სულ გადაკეტილი, ესე იგი აქეთა ხალხი ვერ გადმოდიოდა აქეთ. მერე უკვე ის ხალხი რომ მოვათავსეთ იქ, მერე ამოვეთ აქ ეს ჩავჭერით ეს. ხერხები ჩავჭერით ეს ხალხი გამოვატარეთ, გამოუშვით აქეთ ლიანად. ბავშვები შემოვიყვანეთ ფეხძიმეები, ნუ რა ესე მივწიეთ ყველაფერი, ჩავაცით ტასაცმელი, ჩვენ გავიხადეთ, აი გოგოემა გაიხადეს, მიპტანემა ჩააცვეს. ამნაირი სტიქია ბორჯოს არ ახსოვს საერთოდ, საერთოდ თუ რამე მქონდა სუვენირები, მაღაზია, რავი, ხალხი შველას ეთხოვდა და შეყავდა შიგნით რა. ყველაფერი გაგვინადგურდა ყველაფერი თუ რამე მქონდა. ანუ დაახლოებით 4000 ლარის ზარარი მაინც იყო მინიმუმ. თბილისში ოჯახში ძალადობის მსხვერპლთათვის კრიზისული ცენტრი გაიხსნა. ცენტრი ჯანდაცვის მინისტრმა დავით სერგეენკომ შვედეთის განვითარების სააგენტოს ხელმძღვანელ მოლო ლიენთან და საქართველოში გაეროს ქალთა ორგანიზაციის ხელმძღვანელ ერიკა კვაპილოვოსთან ერთად გახსნა. 14 ბენეფიციარზე გათვლილი ცენტრი, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვისაც სრულადაა ადაპტირებული, ბენეფიციარებს კანონიერი ინტერესების დაცვას, თავშესაფრით უზრუნველყოფას, იურიდიულ, ფსიქოლოგიურ და სამედიცინო მომსახურებას გაუწევს. ასევე ხელშეუწყობს საზოგადოებაში მათ ინტეგრაციას. ეს ცენტრი იმით იქნება გამორჩეული, რომ ეს არ იქნება უბრალოდ თავშესაფარი, არამედ ეს იქნება ცენტრი, სადაც შესაძლებელი იქნება ადამიანები მოვიდნენ ყოველგვარი ოფიციალური პროცედურების და მსხვერპლის სტატუსის მინიჭების გარეშე მიიღო მთელი რიგი სერვისები, როგორიც არის მაგალითად ფსიქოლოგიური დახმარება, როგორიც არის შედარებით მცირე ამბულატორიული სამედიცინო დახმარება და საჭიროების შემთხვევაში იგივე ადვოკატის დახმარება და საჭიროების შემთხვევაში მათ მიიღონ თავშესაფარი. ჩართულობის ცენტრში პროექტის ასწავლე მაცნეს ევროკავშირი ადამიანის უფლებები და ოჯახური ღირებულებების ფარგლებში ლევან მიხელაძის სახელობის ფონდმა ქვემო ქართლის მუსლიმ სასულიერო პირებთან სასწავლო შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე ევროკავშირის ქვეყნებში არსებული კულტურული, ოჯახური და საზოგადოებრივი ღირებულებები განიხილეს. ასევე იმჯერეს რელიგიურ უმცირესობათა უფლებებზე ევროპასა და საქართველოში. პროექტის მიზანი საქართველოს ევროკავშირის თანამშრომლობის შესახებ ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული რეგიონების სასულიერო ლიდერების ცნობიერების ამაღლება. დღევანდელი შეხვედრა არის რიგით მესამე შეხვედრა, რომელიც იმართება პროექტის ფარგლებში ასწავლე მაცნეს. პროექტი დაფინანსებულია ჰოლანდიის საელჩოს მიერ. და მიზნად ისახავს რელიგიური პირების, რელიგიური ლიდერების ცნობიერების ამაღლებას საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებზე. საქართველოში ოფიციალური ვიზიტით მყოფი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ეროვნული ჯანდაცვისა და ოჯახის დაგეგმარების კომიტეტის დელეგაცია ლუგარის სახელობის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის კვლევით ცენტრს ესტუმრა. დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელობა დელეგაციის წევრებს უახლესი ტექნიკით აღჭურვილი ლაბორატორია დაათვალიერებინეს და სამუშაო მიმართულებები გააცნეს. დაავადებათა კონტროლის ცენტრი ერთ-ერთი უმძლავრესია მსოფლიოში და სწორედ აი ჩვენი ურთიერთობები მათთან და შემდგომი თანამშრომლობის შესახებ დაისვა ბევრი საკითხი. მათ დაათვალიერეს მთლიანად ლაბორატორია, ძალიან მოეწონათ ის თანამედროვე ჩვენი ლაბორატორიები და ის მიმართულებები, რაზეც მუშაობთ, გრიპი, პოლიომიელიტი, წითელა წითურა, გენომის ცენტრი, ქსოვილოვანი კულტურები, საშიში ინფექციები და ძალიან ბევრი გამოინახა შეხების წერტილი მომავალი თანამშრომლობის. ხელოჩაურის მუნიციპალიტეტის სოფლებში უხვი ნალექით გამოწვეული პრობლემების აღმოსაფროლად გაწმენდითი სამუშაოები დაიწყო. გონიაში ღია სანიაღვრე არხები უკვე გაიწმინდა სპეცტექნიკის მეშვეობით, რამდენიმე ადგილას ჩამოწოლილი მეწყერის დასუფთავებითი სამუშაოები კვლავ გრძელდება. გამგეობა ზარალს ითვლის, შეგახსენებთ 4 სექტემბრის ღამით მოსულმა უხვმა ნალექმა ხელოჩაურის რაიონში მეწყრული მოვლენები გამოიწვია.
მომენტის ეს პრობლემა არის შემდგომში მეწყერი ამ ტერიტორიაზე განვითარდა მეორე დღეს ჩვენ გუშინ შევძელით და მოახერხეთ გაწმენდა დღეს სამწუხაროდ ტექნიკური სიმცირის გამო ვერ მოხერხდა იმიტომ რომ სარბში უფრო გასილებით რთული სიტუაცია აღმოჩნდა გაზის მილები დაზიანდა აქედან გამომდინარე ორ ადგილზე ჩამოუწვა ძალიან დიდი მასა და ჩამოვიდა მთლიანად იძულებული ვიყავით იქ გადაგვესრულა რაღაც რაოდენობის ტექნიკა აქედან გამომდინარე ეს დღევანდელი ეს სიტუაცია ასე ვთქვათ ვერ მოგვარდა და ვერ მოხერხდა მისაღებია ამ ხალხის პრეტენზია რა თქმა უნდა გასაკეთებელია და რა თქმა უნდა გაკეთდეს ინტერნეტ ხელმისაწვდომობა, პერსონალური მონაცემების დაცვა, საავტორო უფლებები და ონლაინ მედიის რეგულაციები. თბილისში ინტერნეტ ფორუმი 2016 გაიხსნა. Open.net-ის პროექტით უახლოეს მომავალში საქართველოს ყველა სოფელსა თუ დასახლებულ პუნქტს ინტერნეტთან ხელმისაწვდომობა ექნება. პროექტის ფარგლებში აშენებული ინფრასტრუქტურა სამომავლოდ აუქციონის გზით ინტერნეტ ოპერატორებს დაუკანონდებათ, რომლებიც არსებულ ხაზებზე მომსახურებას განახორციელებენ. ინტერნეტთან დაკავშირებული აქტუალური საკითხების განხილვა ინტერნეტ მმართველობის ფორუმის ფარგლებში თბილისში უკვე მეორედ იმართება. მასში 200-ზე მეტი ქართველი და უცხოელი დელეგატი მონაწილეობს. ქართულოვანი ქსელმშენებლობა მოიაზრებს ძირითადად სამ ქვეკომპონენტს. პირველია ინფრასტრუქტურის პროექტირება და მშენებლობა, მეორე არის ქსელის დაგეგმარება და მშენებლობა და მერე ყოველივე აღნიშნულის ოპერირებისთვის გადაცემა კონკურსის წესი. ოპერატორების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში და ჩვენ ძალიან მჭიდრო ურთიერთთანამშრომლობა გვაკავშირებს. ჩვენ ძირითადად კომუნიკაცია ელექტრონული საშუალებით მიმდინარეობს, ანუ ელექტრონული საშუალებით ვაწარმოებთ, მაგრამ ასევე გქონდა შეხვედრები და ჩვენთვის მნიშვნელოვანია მათი ინტერესების და რეკომენდაციების გათვალისწინება. შესაბამისად, ყოველთვის იგეგმებოდა და აწი ზუსტად ასევე განხორციელდება. ერთის მხრივ გაიოლდა თქვათ მიგნება პლაგიატის, მაგრამ მეორე მხრივ ზოგადად საავტორო უფლებების კუთხით რეგულაციები გართულდა. ერთის მხრივ არ უნდა დაირღვეს თავისუფლება, ინტერნეტის თავისუფლების უფლება, მაგრამ მეორეს მხრივ უნდა იყოს დაცული მისი აუდიტორია და მომხმარების უფლებები უნდა იყოს დაცული. ჩვენ იცით რომ გქონდა არაერთი შემთხვევა საქართველოში, როცა ყოველგვარი თქვათ სამართლებრივი რეგულაციების გარეშე კი ბატონო იყო გარკვეული მიზანი, ხო, მაგალითად ტერორიზმთან დაკავშირებული ვიდეოები ან მიმართვები ვრცელდებოდა, იყო აგრეთვე პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გავრცელება, აი ამის შესაჩერებლად საქართველოში პროვაიდერებმა შეწყვიტეს WordPress-ის მომსახურება, YouTube-ის მომსახურება. ამან თავისთავად დააზარალა ინტერნეტ თავისუფლებას, იმიტომ რომ ძალიან ბევრი, მათ შორის მედიას საშუალება სარგებლობს როგორც YouTube-ის და Vimeo-ის პლატფორმით, ისე WordPress-ის. შესაბამისად, აი ამას სჭირდება უფრო სწორი მიდგომები, პრევენციული მუშაობა. ოთარ დანელიამ სოფლის მეურნეობის მინისტრის რანგში ბოლო ანგარიში წარადგინა. შემაჯამებულ დოკუმენტში ბოლო წლებში ამ სექტორში მიღწეული შედეგები ასახული. მათ შორის შეღავათიან აგროკრედიტებსა და სოფლის მეურნეობის პროდუქციის საწარმოთა დაფინანსების პროექტები. ანგარიშის პრეზენტაციას პრემიერ-მინისტრი მთავრობის წევრებთან ერთად დაესწრო. გიორგი კვირიკაშვილმა პრეზენტაცია შთამბეჭდავი უწოდა და სოფლის მეურნეობის მინისტრს მადლობა გადაუხადა. ოთარ დანელიამ საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის გამო თანამდებობა კანონის მოთხოვნის შესაბამისად 8 სექტემბრამდე უნდა დატოვოს. აუცილებლად უნდა აღნიშნოთ 150 ახალი საწარმო, 700-ზე მეტი გადაიარაღებული, 313 მილიონზე მეტი დაზღვეული აგრორისკი, კოოპერატივები, რომელიც უკვე 1600-ზე მეტია საქართველოში და ძალიან მნიშვნელოვანია მელიორაცია, რომელიც ამ ყველაფრის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საფუძველია, სამეცნიერო-კვლევითი ცენტრი, სურსათმშენებლობა, სასურსათო უსაფრთხოება და სხვა. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო ყველას, ვინც დღემდე ამ მიმართულებით წარმატებაში მიიღო მონაწილეობა და რა თქმა უნდა ოთარ დანელიას რომლის ძალიან სწორი მენეჯმენტის შედეგად ვფიქრობ, რომ მიღწეულია სერიოზული შედეგები. წარმოჩინდა თუ რა სამუშაოები ჩაატარა სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, როგორია პროგრესი, ჩანს, რამდენი ახალი პროექტი განხორციელდა. ირაკლი ალასანია გორის მოსახლეობა შეხვდა. თავისუფალი დემოკრატების მაჟორიტარობის კანდიდატი გორილების პრობლემებით დაინტერესდა. ალასანიამ ადგილობრივებს ქალაქის განვითარების საკუთარი ხედვაც გააცნო. ჩვენი ამოცანა იქნება შევქმნათ უსაფრთხო სივრცე ჩვენი მოქალაქეებისთვის, რომ მათ ჰქონდეთ გაცდა, რომ სახელმწიფო მათ პატრონობს და სახელმწიფო დაიცავს ნებისმიერი კონფლიქტისგან და კონფლიქტს არ დაუშვებს. პირველ რიგში ჩვენი ამოცანა ეს იქნება. მეორე რიგში ჩვენ გვინდა, რომ
შესაძლებლობა მივცეთ ყველა ადამიანს ის ენერგია, ის გამოცდილება, რომლის რეალიზაციასაც ვერ აკეთებს, ვერ პოულობს სამუშაო ადგილს. ამაში დავეხმაროთ და შეუქმნათ შესაძლებლობა მცირე საშუალო ბიზნესს, რომ შექმნას სამუშაო ადგილები. ასეთი იყო დღის მთავარი ამბები და News Voice-ირვაზე მე ხვალამდე გემშვიდობებით.